მოდი დღეს გაბაზრებაზე ვილაპარაკოთ. გუშინ ხო წინა ვიდეოში საცოდავე იჭვიან კაცებზე ვილაპარაკობდი. ახლა დღეს კაცები რომ ქალებს უბაზრებენ, კი იცით რასაც. რომ გადაუძაღლებენ და მერე ამით ბლატაობენ და ჭორაობენ მოკლედ რა, მაგაზე ვილაპარაკოთ. ოღონდ მაგ არის ორი ვარიანტი. ერთი ის არის რომ არ გამოუვიდათ არაფერი, ვერ გავიდნენ დამკაში, ვერ ამოატრიალეს თქვა და აბაზრებენ იმას რომ ვითომ რაღაცა ქნეს და ამით იფხანენ გულს და მეორე ვარიანტი არის რომ გამოუვიდათ და მაინც ჭორაობენ, რომ ბლატაობენ ამით. ორივეს დედა მოვტყან, ორივე დედა მოტყუნი ნაბოზარია, მაგრამ მოკლედ განვიხილოთ ცალ-ცალკე. პირველი ახლა ის რომ არ გამოუვიდათ. მაგ შემთხვევაში ახლა ვერავის ვერ გამომტყუნებ და ვერავის ვერ იტყვა, აი ცუდი ტიპია და მაგით არ გამოუვიდაო. შეიძლება ისეთან არ გამოგივიდეს, აი რუსული ნათქვამია, კარგად არის ნათქვამი. Безотказный как автомат Калашникова, ანუ კალაშნიკოვით უთყვარი როა რა. ყველა ვარიანტში რომ შეიძლება გახვიდე და შეიძლება მაგასად არ გამოგივიდეს და ისეთან გამოგივიდეს, თვითონაც რო არ გჯეროდეს. მოკლედ, ეგ ყველას თუ არა ბევრს გამოგისდიათ ასეთი სიტუაცია, ხო? ხო, და შეიძლება არ გამოვიდეს კაცო ადამიანს, კაც ქალთან და არაფერი არ არის მაგაში ახლა საგანგაშო, მაგრამ გულის მოსაფხანად და კომპლექსიანი სირები რო არიან, ჭორაობენ რომ ვითომ რაღაცა ქნეს და ამ ქალს სახელს უტეხავენ. რავი, გინ ვიცოწრეში, გინ ზოგადად. და აი ეს ხალხი ჩემი აზრით არიან კომპლექსიანი სასოდავები. აი დაკომპლექსებული, უბედური, უბადრუკი სასოდავები. ახლა ამ სასოდავ სიტყვას ხშირად შეიძლება ვიყენებ, მაგრამ მოკლედ ასეა რა, კომპლექსიანები არიან. და ამით იფხანენ გულს, რომ აი არ გამოვიდათ ქალთან არაფერი და რავი, შურისძიების თუ საკუთარი თავი რომ რაღაცა რეალიზდეს რაღაცა ვიღაცის თვალში, ასე იქცევიან. ახლა განვიხილოთ მეორე ვარიანტი, რომ გამოუვიდათ. აი ეგენი უფრო დედამოტყუნლი ნაბოზრები არიან და რატო? ანუ ნდობის ბოლო ლეველი არის ის, რომ ქალი გენდო ამ დონეზე თავისი ინტიმური რა ქვია, წრე გაგიხსნა მიგიშვა მასთან და გენდო რა, ბოლომდე გენდო და შენ ამას უბაზრებ. ანუ ამ შემთხვევაში ეს ამ კატეგორიის კაცი ხო ვისაც არ უნდა იყოს ამ მნიშვნელობა აქვს. ამ კატეგორიის კაცი ხო არ არის თავის თავთან ესე იგი უკმაყოფილო და რაღაცა კომპლექსიანი, გამოუვიდა და აბაზრებს მიუხედავად ამის, ანუ ადამიანი რომელმაც ენდო ამ კაცს იმას ღალატობს, ანუ ღალატი მარტო ისე კი არ არის კაცო, ცოლმა ქმარს და ქმარმა ცოლს უღალატოს. აი ეს არის ყველაზე დიდი ღალატი და ნუ ერთ-ერთი დიდი ღალატი, რომ ადამიანი გენდობა და ნებისმიერ სიტუაციაში რომ გენდობა და იმას უღალატებ. აი ეს ხალხი არის საშიში, დედამოტყნული ნაბოზრები. იმიტომ რომ ისინი როგორც ქალთან მიმართებაში მოიქცნენ პროჭულად, ისე მოიქცევიან ნებისმიერთან მიმართებაში. ანუ უნდო ხალხია ესენი. ანუ ამაგად ხო არ აქვს იმის გაჭირობა რომ აი არ გამოვიდათ და რაღაცა გული მოიფხონოს, არა, გამოვიდათ და იმის მაგიროდონ ენას კბილი დააჭირონ და ნამუსი შეუნახონ იმ ქალს, არა. უბაზრებენ რა, სახელს უტეხავენ, თუნდაც იმად რა ქვია, რეალურად. ამიტომ აი ეს ხალხი ამ ორივედან ორივე ცუდია, მაგრამ განსაკუთრებული ცუდი არის ის, ვისაც გამოვიდა და აბაზრებს. აი ორივეს დედა მოვტყან, მაგრამ მეორეს განსაკუთრებით. აი ამის მომინდოდა დღეს და ახლა ქალბატონებთან მიმართებაში შევა არის ის, რომ ერიდეთ მასეთებს. წინასწარ მიხვდით ასეთი რომ არიან ხო, ამბობთ ჩვენ ქალური ინტუიცია გვაქვს ხო და მაგ ინტუიციით გამოიცანით მასეთები და ნუენდობით. ახლა არის სიტუაცია, როცა თვითონ ქალი აბაზრებს ამას მაგ შემთხვევაში იმ კაცმა რა უნდა ქნას და მაგ ხალხს არ წუხები კაცო, თუ ვინმე დაადასტურებს ამას, მაგრამ ხო არის სიტუაცია, როცა მალავს ამას ქალი და უბაზრებენ მოკლედ ასეთი კატეგორიის ხალხი, კაცები. მოკლედ ეს კაცები, როგორც ქალებთან, ისე საძმაკასოში და სამეგობროში და საახლობლოშიც უნდოები არიან და მასეთ ნაბოზრებს უფრთხილით. კაცი, რომელიც ამას იტყვის, ქალზე რაღაცებს მოაღებს პირს, იმას არც ერთ ვარიანტში არც კაცები არ ენდოთ. ნუ ქალებო არც თქვენ რო არ უნდა ედოთ, მაგ კიდე გითხარით.